მოგესალმებით ოპოზიციის წარმომადგენლებო, მოგესალმებით ყველას, დამცრე საზოგადოებას. მე გახლავართ ინდოელ ინვესტორთა ასოციაციის პრეზიდენტი. ჩვენ ჩამოვედით საქართველოში 2010 წელს და შევიწყიდეთ მიწების გარკვეული რაოდენობა. ჩვენ ხედავთ მთავრობის პოზიციას, ხედავთ ოპოზიციის წარმომადგენლებს, ჩვენ არ ვსურთ ჩავუღმავდეთ პოლიტიკურ დებატებს. ჩვენ ჩამოვედით აქ რომ გამოვიყენოთ სოფლის მეურნეობის დანიშნულების მიწები და შექმნათ გაცილებით უკეთესი და გამოვიყენოთ ეს ჩვენი საქმიანობა ქვეყნის მიზნებისთვის. ჩვენ გახლავართ ექსპერტები სოფლის მეურნეობის სფეროში. ჩვენ გახლავართ ინდოელები, ჩრდილოეთ ინდოეთის წარმომადგენლები. ჩვენ დავხარეთ სოფლის მეურნეობის სექტორი მთელი ინდოეთის მასშტაბით. ბრინჯის წარმოების მხრივ და სხვა კულტურის წარმოების მხრივ, ასე რომ ექსპერტები გახლავართ სოფლის მეურნეობის სფეროში. მე არ ჩავუღრმავდები დეტალებს, პოლიტიკურ საკითხებს. გაგიზიარებთ საქართველოს გამოცდილებას. ჩვენ მოგწონს საქართველო, მოგწონს და გვიყვარს ქართველები, განსაკუთრებით ახალგაზრდებიც, ასევე ხანთაზმულებიც. საქართველო ძალიან შესანიშნავი ქვეყანა გახლავთ. ჩვენ წნორში ვსაქმიანობთ ბოლო 5 წლის განმავლობაში და ძალიან ბევრი საქმიანობა განვახორციელებთ ამ რეგიონში 2012 წლიდან მოყოლებული. წნორის რეგიონში ყველა მიწა ცარიელი იყო, ფაქტიურად გამოუყენებელი იყო, დაუმუშავებელი და მას და დამუშავებული საერთოდ არ იყო ეს მიწის მონაკვეთები და ჩვენ ძალიან ბევრი ვიღვაწეთ იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობის სექტორისთვის მხარდამჭერები აღმოჩენილიყავით. ძალიან ბევრი მიწა გამოუყენებელი გახლავთ საქართველოში, სადაც არ არის წარმოება, არ ხდება წარმოება, ხილი მე მინდა ჩვენს სტუმარს დაუსვა ერთი შეკითხვა, აქ გამოიწვა შიში იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ჩამოვიდეს ადამიანი მაგალითად ინდოეთიდან ან სხვა ქვეყნიდან და შემდეგ ისე მოხდეს, რომ ჩამოვიდნენ თქვენი თანამოქალაქეები, ასევე დიდი რაოდენობით და აქ დასახლდნენ. აი ამ დისკუსიის დროს ეს მოსაზრებაც გამოითქვა. რა სიტყვით ამის შესახებ? Kindly repeat this. So what would you say? What did you say? Indeed. Yes, we have about 50 families in Sonori. In Marnel region. ჩვენ მარნეულში წნორში ჩამოვიყანეთ ინდოელები. And we are working very hard on the agriculture sector. და ჩვენ განსაკუთრებით ბევრს მუშაობთ სოფლის მეურნეობის სფეროში. The local community also. ასევე ადგილობრივ თემებთან ჩვენ ძმურად და მეგობრულად ცხოვრობთ ადგილობრივ მოსახლეობის გვერდით ამხარ და ამხარ. We have very good relations with ძალიან კარგი ურთიერთობა გაგვაჩნია და ჩამოვაყალიბეთ ადგილობრივებთან. We give employment to local labor. ჩვენ ადგილობრივ მუშახელიც გვყავს ტრანსპორტის სექტორში. And we are doing our best for the development of the agricultural sector. და ძალიან საუკეთესო კავშირები დავამყარეთ სოფლის მეურნეობის სექტორში. Yes. So my view is this. ასე რომ ჩემი მოსაზრება გახლავთ ասეთი. If the foreign investors banned here, თუკი the FDI will be stopped. თუკი უცხოური პირდაპირი ინვესტიცია შეწყდება, And the development in the agriculture sector will go. რასაკვირველია, ამას ძალიან ცუდი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია სოფლის მეურნეობის სექტორზე. დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენ სტუმარს და ახლა მოусმინოთ საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენელს მიკროფონს თუკი ვიპოვით დარბაზში. კი ბატონო. დიდი მადლობა თეონა ზაქარაშვილი. თეონა, თქვენი ორგანიზაციის პოზიცია გითხარით, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს თუ კი